Საღამოშტობი საქართველო. ჩვენ ამ დღეს ეს დღე გადავდეთ 3-4 დღით, იმიტომ რომ იმდენად მნიშვნელოვანი ინფორმაცია გვაქვს, რომ ჩვენ გვინდოდა ტელევიზიების თანდასწრებით ეს გვეთქვა, მაგრამ როგორც ხედავთ, ცარიელია ჩვენი დარბაზი. 5 ტელევიზია უნდა მოსულიყო, მაგრამ როგორც ყოველთვის ჩვეულებრივი ხალხი არავის არ აინტერესებს. და ესეთი მნიშვნელოვანი ინფორმაციაც, რომელიც ჩვენ წინასწარ ვაცნობთ ყველა ტელევიზიას, რატომაც არ აინტერესებთ. მაგრამ მოდით, ჩვენ უფრო მეტნი ვართ და მინდა გაგიზიაროთ ეს ინფორმაცია, რაც ჩვენ გვაქვს. თუმცა მოკლედ მაინც გეტყვით, ვინც არ გვიცნობთ, იმიტომ რომ ეს ლაივი გვინდა რომ ნახოს ბევრმა. ჩვენ ვართ შეცვალე საქართველო, ერთადერთი სუფთა პოლიტიკური ძალა საქართველოში. ერთადერთი რეალური მესამე ძალა საქართველოში. მიუხედავად ჩვენი მოკლე პერიოდის არსებობისა, ჩვენ უკვე შედეგებით ვამტკიცებთ ყველაფერს. მაგალითად, ყველაზე მაგარი პროგრამა გვაქვს საქართველოში, რომელიც 2024 წელს, არა უგვიანეს 2024 წლისა, საქართველოს გახდის ევროპის საუკეთესო ხუთეულში შეიყვანს ჩვენი პროგრამა. ეს რას ნიშნავს? პოლონეთს გადავასწრებთ შემოსავლით ერთ სულ მოსახლეზე. და ამაზე დასკვნა გვიდეს, მარტო ჩვენი პროგრამა არ ამბობს ამაზე. შეგიძლიათ შეამოწმოთ ჩვენი ვებგვერდი და დარწმუნდებით ამაში. ამ პროგრამის ნაწილობრივ ძალიან დიდი ადგილი ასევე უკავია საგარეო პოლიტიკას. იმიტომ რომ საგარეო პოლიტიკის გარეშე ჩვენ რეალურად ვერ გავაკეთებ და ვერ განვახორციელებთ ეკონომიკურ რეფორმას, რომელიც ჩვენ გვაქვს მონაკოს, დუბაის და შვეიცარიულ მოდელების გაერთიანებით. ვინაიდან ძალიან მარტივად და მოკლედ რომ გითხრათ, ერთ-ერთი იდეა დუბაის მოდელის გულისხმობს იმას, რომ ჩვენ საერთაშორისო კორპორაციებს შევთავაზოთ 0%-იანი საგაცხადო სისტემა, ანუ ეგრეთ წოდებული tax haven-ი, 3-4 საგაცხადო და წილში ჩასვლა საქართველოს მოსახლეობა გარკვეული პროცენტით, მაგრამ მთლიანობაში მსოფლიოში ყველაზე დაბალი გადასახადი ექნებათ მაინც. თუმცა ძალიან ბევრი შეიკავებს თავს, თუ ჩვენ არ მოვაგვარეთ რუსეთთან პრობლემა. იმიტომ რომ დამეთანხმებით ალბათ ბიზნესი, რომელიც მრავალ მილიარდიანი გაქვს, შენ არ გადმოიტან კონფლიქტურ სიტუაციაში, რაღაცა უნდა მაგარი საგაზღვრო სისტემა შემოგთავაზოს. ამიტომ ჩვენ ყველა მიმართულებასთან ერთად მოგვიწია ჩაშლა საგარეო პოლიტიკის განხილვა და გიხსნით ფარდას ახლა უკვე საგარეო საქმეთა სამინისტროსთან მიმართებაში. ჩვენ ჩვეულებრივი ხალხი ვართ, ჩვენ ჩვეულებრივ ხალხმა შევქმნით ეს პოლიტიკური ძალა იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ მორჩეს ეს არაფრის კეთება და უკუსლა ქვეყნის, რომელიც უნდა იყოს 3-4 და გვაცხოვრებენ ჯოჯოხეთში. ეს არის რეალობა. ამიტომ საქმეზე რო გადავიდეთ, ჩვენ მივწერეთ ბატონ პუტინს წერილი ადამიანურ დიპლომატიურ სახალხო ენაზე და ვთხოვეთ, რომ თუ არის შანსი, ანუ ჩვენ პროგრამაში უნდა გადაგვეწყვიტა, რომელ მიმართულებას ავირჩევდით საგარეო პოლიტიკაში. და ამიტომ პირველ რიგში მივწერეთ მას ბატონ პუტინს წერილი, რომ თუ არის შანსი საქართველოსა და რუსეთს შორის დაალაგდეს ურთიერთობა, იმიტომ რომ ვიცით, რომ საქართველოს და რუსეთს შორის არის მთავარი პრობლემა და არა აფხაზეთსა და ოსეთს შორის. თუმცა აფხაზეთსა და ოსეთს შორის არის ადამიანებს შორის ურთიერთობის დაალაგების პრობლემა, იმიტომ რომ პროპაგანდის ცუდი პროპაგანდის გამო და პოლიტიკოსების გამო ზოგადად არის გაფუჭებული სიტუაცია. მე მგონი დამეთანხმებით, რომ ხალხს არ უნდა ომი, არ უნდა ძალადობა, არ უნდა აგრესია, ხალხს უნდა უბრალოდ მშვიდობა, თავისუფალი გადაადგილება, თანასწორი უფლებები და ბედნია და კარგად ცხოვრება. და ეს პოლიტიკოსები ქმნიან ამ საშინელ სიტუაციას. ამიტომ ჩვენს მივწერეთ ბატონ პუტინს თხოვნით, რომ თუ ჩვენ გვაქვს რეალური შანსი, რომ თქვენთან მოვილაპარაკოთ და დავიწყოთ ურთიერთობები რეალურად, გთხოვთ დაგვიმტკიცოთ ეს ქმედებით, იმიტომ რომ მე არავის არ ვენდობი რეალურად სიტყვაზე და ვთხოვეთ, რომ თუ არის შესაძლებელი 48 საათით იყოს თავისუფალი მიმოსვლა აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთს შორის
სადაც გავშლით სუფრას და ადამიანები ერთმანეთს მოისიყვარულებენ, შეხვდებიან 48 საათის განმავლობაში, თავისუფლად იმოძრავებენ და ეს იქნება პირველი მაგალითი და პირველი გადადგმული ნაბიჯი რეალურად კეთილმეზობლური ურთიერთობების დამყარებისთვის, რაც წლები აქვს ჭირდება. ამასთან დაკავშირებით ბატონმა პუტინის ადმინისტრაციამ მოიწერა წერილი, რომ ჩვენ გადავეცით თქვენი თხოვნა, თქვენი წერილი ბატონი ლავროვის ადმინისტრაციას, საერთო საქმის სამინისტროს და მათგან რამოდენიმე დღის წინ მოგვივიდა წერილი. როგორც გითხარით, ჩვენ არ გავასაჭიროებთ ეს იმავე დღეს, 30 სექტემბერს, როდესაც მოგვივიდა, იმიტომ რომ გვინდა რომ ტელევიზიებით გვეცნობებინა ეს ინფორმაცია. თუმცა რადგან არ აინტერესებთ, ჩვენ უფრო მეტნი ვართ, როგორც გითხარით და ჩვენ უნდა ვიცოდეთ სიმართლე და ჩვენ გეუბნებით მხოლოდ სიმართლეს და ყველა სამინისტროს ხვდით ფარდას. ხო, თან ტელევიზიების დრო არის სრულებით ნაყიდი, ვერცეთ გადაცემაში ვერ გვიწვევენ, იმიტომ რომ ეს უკვე გავარკვიეთ არჩევნების ბოლომდე და შესაბამისად მოკლედ და კონკრეტულად ხალხი არავის არ აინტერესებს, ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ ხალხო, ჩვენ თავზე ეს ყველაფერი და ჩვენ გთავაზობთ პლატფორმას რეალურად, სრულყოფილ პლატფორმას და ჯერ თქვენზეა. ეხლა მოგვისმინეთ ძალიან საინტერესო ინფორმაცია, სალის ვთხოვ რომ გადაიღოს თუ შეიძლება ესე. როგორც გითხარით, მოიწერა ოფიციალური წერილი საერთო საქმის სამინისტრომ, ეს არის ოფიციალური წერილი, ეს არის მანამდელი წერილის პასუხი, რომ გადაუხსნა ლავროვის უწყებას და ქართულად მოწერილი ხავს წერილს. რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა სამინისტრო 30 სექტემბერი 2020 წელი გიორგი გაგნიძეს პატრიოტულ გიორგი ალექსანდრეს წერილ. რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის ვ.ვ. პუტინის სახელზე თქვენი მიმართვა განხილული იქნა რუსეთის ფედერაციის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ. ვიზიარებთ თქვენს შეხედულებას აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთთან საქართველოს კეთილმეზობლური კავშირების მნიშვნელობასთან დაკავშირებით. ჩვენ სიმპათიით ვართ განწყობილი სახალხო დიპლომატიის გზით. უბრალო ადამიანებს შორის ურთიერთობების დალაგებისკენ სწრაფვის მიმართ. რუსეთი ყოველთვის იყო საქართველოსთან ურთიერთობის ნორმალიზების მომხრე და ეხმიანება 2012 წლის ბოლოს თბილისში მომხდარი პოლიტიკური ცვლილებების შემდეგ შემოსულ პოზიტიურ სიგნალებს. თუმცა სამწუხაროდ ოფიციალური თბილისი მზად არ აღმოჩნდა რუსეთთან არამხოლოდ კონსტრუქციული თანამშრომლობის წარმატვისთვის, არამედ არ თანხდება ისეთ საბაზისო ბრალებში ნაბიჯზეც კი, როგორიცაა საქართველოს მიერ გაწყვეტილი დიპლომატიური ურთიერთობის აღდგენის საკითხი. აგრძელებს მისდიოს პოლიტიკას, რომელიც უარყოფს კავკასიაში ახალ რეალობებს. მიუხედავად ამისა, ჩვენ მზად ვართ ერთობლივი მუშაობისთვის. ვთვლით, რომ პრაქტიკული თანამშრომლობა სავაჭრო ეკონომიკურ და კულტურულ-ჰუმანიტარულ სფეროებში ადამიანების შორის კონტაქტების გააქტიურება, რაც ეფუძნება ჩვენი ერების სულიერ და ისტორიულ სიახლოვეს, საშუალებას მოგცემს უკეთ გავუგოთ ერთმანეთს. ყოველივე ეს მნიშვნელოვანი წინაპირობაა მომავალი ურთიერთთანამშრომლობისთვის. გმადლობთ აქტიური სამოქალაქო პოზიციისთვის, თქვენი წინადადებები ცნობად არის მიღებული და გათვალისწინებული იქნება მუშაობის პროცესში. პატივისცემით დსთ-ს ქვეყნების მეოთხე დეპარტამენტის გაყოფილების უფროსი ვ. ვასილევი. ესეთი წერილი მე საქართველოში ვცხოვრობ მთელი დაბადებიდან. ესეთი წერილი რუსეთის მხრიდან მე არ მახსოვს, ან რაიმე გაშრებული ესეთი სერიოზული დადებით მესიჯი არ ყოფილა. ეს რეალურად წერილი არის ისტორიული გარკვეულწილად, იმიტომ რომ ეს მათ მიწერეს ჩვეულებრივ ხალხს და არა პოლიტიკოსებს. პოლიტიკოსებს ნახეთ რა წერია, ხო? არა დიპლომატიას და დიპლომატიის სულიც არა. ასევე ჩვეულებრივ ხალხს ისინი წერენ, რომ ძალიან მოტივირებულები არიან, აქ თარგმანი ცოტა სიმპათიით, მაგრამ იმპანიрует. ეს ნიშნავს, რომ ძალიან მოტივირებულები არიან, რომ დაალაგდეს სიტუაცია. situația, სახალხო დიპლომატიის გზით, ასევე
ისინი პირდაპირ გეუბნებიან, რომ შესაძლოა დაალაგდეს ჩვენი ურთიერთობით საბაჭრო ეკონომიკური მდგომარეობაც. ეს რას ნიშნავს? რომ რუსეთის, აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის საზღვრები იყოს ღია და არ იყოს როგორც ახლა. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ჩვენს თხოვნასთან დაკავშირებით 48 საათით მოხდეს თავისუფალი გადაადგილება ტერიტორიებს შორის და მოხდეს ადამიანების შეხვედრა იქ და molxiნება, რომ პირველი ნაბიჯი გადაიდგას ხალხს შორის კეთილმეზობლური თანასწორი ურთიერთობისკენ. მათ განაცხადეს, რომ ცნობად არის მიღებული და გათვალისწინებული იქნება მუშაობის პროცესში. თქვენ როდისგან გიათ რუსეთისგან ესეთი ფრაზები ნებისმიერი მიმართულებით. ჩვენ ვიწერთ უკვე პასუხი, რომ თხოვნით რომ დავაზუსტოთ, როდის შეიძლება ეს მოხდეს ან ნაფორმით, შეიძლება თქვა ზუსტად ისე არ მოხდეს, როგორც ჩვენ შევთავაზეთ, მაგრამ გარკვეული ფორმით მოხდეს, თუმცა ფაქტია დამეთანხმებით, რომ ეს სერიოზული პირველი ნაბიჯი წინ გადადგმული ნაბიჯი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ ქართველებმა ხელში აღება სახელმწიფო მართვის, ჩვენ თავაზობთ პლატფორმას, ნახეთ რა ეფექტურად და მოკლე პერიოდში ვაკეთებთ ყველაფერს. საუკეთესო პოლიტიკური პროგრამა გვაქვს საქართველოს ისტორიაში. საუკეთესო ნაბიჯები არის გადადგმული ყველა მიმართულებით. ეს იქნება გარემოს დაცვა, ეს იქნება განათლება, ეკონომიკა თუ სხვა. ამიტომ ეს არის ჩვენი რეალური დანიშნულება, ანუ ეს არის ჩემი რეალური მოწოდება. მე მიყვარს კეთება საქმის ძალიან მოკლე პერიოდში, ძალიან ეფექტურად და მინიმალური რესურსებით. ჩვენ ვართ ყველაზე ნაკლებად დაფინანსებული პარტია საქართველოში. შეიძლება ვთქვათ, რამდენიც არ შევდივართ, მაგრამ 99% შემთხვევაში. ანუ ჩვენ ვაფინანსებთ ყველაფერს და ამას მხოლოდ იმიტომ ვაკეთებ, რომ ეს ჩემი სურვილი რეალურად, რომ საქართველოს ვიღაცამ შესთავაზოს რეალურად მესამე ძალა, რომლებიც არიან მხოლოდ მოტივირებული იმისკენ, რომ საქართველოს ძალიან მაგარი. საქართველოს უნდა იყოს ძალიან მაგარი, არა უგვიანეს 2024 წლისა და უნდა იყოს ხუთეულში ევროპის. ამიტომ მოდის ახალი წელი, 3 კვირა დარჩენებამდე და მოდით შევხვდეთ ახალ წელს ძალიან მაგარ საქართველოს. 2021 წელი უნდა იყოს ძალიან წარმატებული წელი და ერთი ნაბიჯი გვაკრია. სულ რაღაც 3 კვირა გვაშორებს სწორი გადაწყვეტილების მიღებამდე. პირდაპირ გეუბნებით ყველანაირი მიკი-მოკების გარეშე. ჩვენზე უკეთესი პოლიტიკური პარტია რო იყოს, მე დღესვე შევწყვიტავდი ურთიერთქმედებას და არ დავხარჯავდით თუნდაც ფულს, რომელიც ძალიან დიდი ოდენობით იხარჯება ამ ბიუროკრატიული წესებით. ამიტომ გთხოვთ გავერთიანდეთ და ერთხელ და სამუდამოდ დავამარცხოთ ეს სისტემა. ეს არის შესაძლებელი თუ გავერთიანდებით ერთად. მადლობა ყველას გამშვიდობის. მომავალ შეხვედრამდე.